Ესაჯელას ნობის დანის ნომერ 12 დაწესებულებაში მოსახლეობის სამსახურმა აკვეთა ნარკოტიკული საშუალების შეტანის ფრთელობა. დაკავებულია პირი შეტ, რომელიც ცდილობდა ამანათის საშუალებით მამასთან მჟავდებულ გტ-სთან შეეგზავნა ეგრეთ წოდებული მარიხუანა. Აღნიშნული ნარკოტიკული საშუალება დაფრო მდგომარეობაში მას ჰქონდა ჩაკერებული ჯინსის უკანა ჯიბეში. Ასანიშნავია, რომ პირი, რომელთანაც აღნიშნული ამანათი შექონდა, დაკავებულია ნარკოტიკულ დანაშაულს. Ეს რაც შეეხება პირველ ფაქტს. Ასევე 18 ოქტომბერს 17 საათზე რუსთავის ნომერ 17 დაწესებულებაში აღკვეთილი იქნა ციხის გარე პერიმეტრიდან მობილური ტელეფონის გადაგდების ცდელობა. Ჩვენმა გუშაგებმა და მოსამსახურეების სამსახურმა დააფიქსირეს ორი პირი, რომლებმაც ციხის კედლიდან მოახერხეს სიმბარათებით აღჭურვილი ორი მობილური ტელეფონის ციხის ტერიტორიაზე გადაგდება. შემთხვევა ადგილზე იქნა აღკვეთილი და ეჭვმიტანილი ორი პირი, ინიციალებით მმ და აგ, დაკავებულია. აღსანიშნავია, რომ დაკავებული ერთ-ერთი პირი წარსულში იგივე დაწესებულებაში იყიდა საჯელს და 22 იანვარს განთავისუფლდა. Მინდა გათხრობოთ, რომ ნებისმიერი მსგავსი მდგომარეობა იქნება უმკაცრესად დასჯილი და მოუწოდებს ციხეში შემცვლელ ყველა პირს. დაიცვან კანონი. აქვე ვაცხადებთ, რომ განსაკუთრებული კონტროლი გვაქვს დაწესებული ყველა ამანათზე და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ნებისმიერი მსგავსი მცდელობა იქნება უმკაცრესად დასჯილი. ასევე მინდა გაცნობოთ კიდევ ერთი ფაქტის შესახებ, რომელიც გამოვლინდა ჩვენთან ერთ-ერთ დაწესებულებაში, აიკვეთა ფულის გამოძალვის მცდელობა. 4 მჟავდებული პირი ცდილობდა ასევე მჟავდებულისთვის გამოეძალა 15,000 ლარი. აღნიშნული ფაქტის შესახებ ცნობილი გახდა საჯელას ნომერის ადმინისტრაციისათვის. ფაქტზე მწესიერად დაიწყო გამოძიება და ეჭვმიტანილი პირი არის ეჭვმიტანილი პირები დანარჩენ მჟავდებულებისგან იზოლირებული არიან ამ წუთისთვის. ჩვენ მოუწოდებთ ყველა მჟავდებულს და მათი ოჯახის წევრებს ნებისმიერი მსგავსი ინციდენტის შესახებ საქმის გუშინ ჩააყენონ საჯელას ნომერის დეპარტამენტი. უწყვეტ რეჟიმში მუშაობს ასევე ჩვენი ცხელი ხაზი, რომლის ნომერიც არის 225-67. კომპეტენციურობა ყველა შემთხვევაში იქნება გარანტირებული. ყველა მსგავს შემთხვევაზე მოხდება უმკაცრესი რეაგირება და ციხის ადმინისტრაცია აკვეთავს მას. კრიმინალური კორუფციული სქემის ამოქმედების ყველა მცდელობა აკვეთილი იქნება ჩვენს მიერ.